მინდა დავიწყო გიგო ტოკ შოუ. მე დაგისმენ კითხვებს და გამეცი პასუხები. კარგი, მემზადვარ. ველა სიმღერები იცი? ვიცი. ორი რომ ერთი გიყვარს. ღამის სიჩუმე გაფანტე. ჩემთვის ვარსკვლავი ანთე. ძალიან დიდი მადლობა. ჩენაზე რომ დადგები. ღამის სიჩუმეს. რახეს ნაირადე გაფანტა. მე ვცდები მაქსიმალურად ისე ვიმღერო რომ გავფანტო ყველანაირი სიჩუმე. მე რა წეწვილი გავხდება მე მგონი. და აჯერი არის ხერე. ტიტიები, ტიტიები. და მე რეჯდება რაღაცა თამკიაო რა. და მე რა უნდა რა ბარერიანი მინდა. კატაბალახა. შენ აუს რეინა წუწუნია ოქროს მენტორი მე მგონი მაგდა. რა თქმა უნდა. მომწონ ხარ. მე მიყვარხარ. ისი როგორ მომწონ ხარ? როგორ მეგობარი? ო, როგორ მეგობარი? ოღო, კარგად იმღერე. აუცილებლად. იმიტომ რომ მე რომ ვუყურებ. ან ესეა, ან ესე. შეიძლება იმღერი ხარ. კარგად. უნდა იყოს ესეთი. შედახვით? შევთანხმდით. ბაზარი არ არის. მაყურებლებო. მაგ არის მაგარი გოგო. მე ავდგები და ჩაგიხუტები. მე ავდგები, მოდი. მოდი. მაგდა ბასტე. That's a good job being a seated working for the man. აფასეთ მაგდა. ესე იგი მაგდა დაწყებული შესარჩევი ტურებიდან, კასტინგიდან დღემდე ჩვენი ჟიურის
დამოკიდებულებას ძალიან კარგად ხედავს, რომ ფაქტობრივად ის აღიქმება როგორც პროფესიონალი მომღერალი და არა როგორც კონკურსანტი. წინა კონცერტზე ლელამ უთხრა კიდევაც, რომ შენ ჩემი კოლეგა ხარ, მიუხედავად იმისა, რომ როგორც კონკურსანტით გახარ სცენაზეო. ჟიურის შემთხვევაში ეს ძალიან კარგია ნამდვილად და იმიტომაც მოხვედი შენ აქამდე, მაგრამ როდესაც ყველაფერი უკვე მაყურებლის ხელშია, ვერ ვიტყვი, რომ ეს მაინცდა მაინც მომგებიანია. თუ მაყურებელმა შენ ვერ აღგიქვა კონკურსანტად, ის შენ უბრალოდ ხარს არ დაგიჭერს, იმიტომ რომ პროფესიონალი, უბრალოდ პროფესიონალი, რომელიც ყოველთვის ასრულებს ისეთ სიმღერებს, რომელიც მისთვის ძალიან კომფორტულია, არ არის საინტერესო. ისევე როგორც მაგალითად ლელა ან სოფო რომ გამოვიდნენ სცენაზე, ისინი როგორც კონკურსანტები არ იქნებიან საინტერესო. მე ვთვლი, რომ იმისათვის, რომ შენ როგორც კონკურსანტი გამოხვიდე ამ სცენაზე, უკვე ამ ეტაპიდან მაინც უკვე უნდა გააკეთო რაღაც ისეთი, რაც შენთვისაც რთულია, რაც შენთვისაც შეიძლება შეუძლებელია და კონკურსის ხიბლი სწორედ ეს არის, რომ შენ აკეთებ რაღაც ისეთს, რაც შენთვის რთულია. აქამდე შენ ძალიან მარტივად ცდილობ გაზრომას, მე პირდაპირ ვიტყვი, არ გამოვიდეს ისე, რომ შენ ხარ პროფესიონალი მომღერალი, რომელმაც ოკეანის სიღრმეები უნდა დაიპყროს და ცდილობ შენი ადგილი იპოვო დაბალფსკერიან საბავშვო აუზში და ეჯიბრები ადამიანებს, რომლებიც ეხლა სწავლობენ ცურვას. არ გამოვიდეს, რომ შენ ცდილობ ადგილი წაართვა ახალბედა კონკურსანტებს. დია მესიჯები ჩააქსოვა. დია, არ გამოვიდეს ეს ასე. რა დააშავა მაგდამ იმ შემთხვევაში, თუ მას აქვს ისეთი მონაცემები, როგორც ვეშაპს და შეუលია შეჭამოს. გასაგები, ამიტომ ვეშაპის დაი დავალებები უნდა შეასრულო. მე მესმის. ერთადერთი რას შეიძლება მქონდეს? სანდროსაც უსაყვედურე ხომ, მაგრამ მე სანდროსა და მაგდას შორის მაგალითად სანდრო როგორი ხარვეზებიც არ უნდა კონდეს. სანდრო მირჩევნია, იმიტომ რომ მისი ბუნებრიობა, მისი ეს პირველი ნაბიჯები მაინტერესებს, მაგრამ მაგდა მაგალითად სიმღერის სახელს რომ ხედავ, უკვე წინასწარ ვიცი როგორ სიმღერებს. არაფერი საინტერესო აღარ ხდება. სიტუაცია, დავამთავრებ ბარემ, ვიტყვი ერთ რაღაცას, რა შენიშნა შეიძლება ქვეცნობიერად გიორგის შეიძლება კონდეს. მე გიორგის ეგრე კარგად არ ვიცნობ, მაგრამ მე დამჩა სურვილი მაგდა შემთხვევაშიც, აი სოფო შემთხვევაში, ხო, როდესაც არის აი მაღალი კლასის პროფესიონალებზე საუბარი, ხო რო? ამ კონკურსში და ზოგადად კონკურსში, აი მე როდესაც უყურებ, აი ხა ვფიქრობ, ნეტა ხა ამერიკაში რო გიყურებდნენ, ნეტა მართლა ინგლისში რო გიყურებდნენ და მართლა გვაქვს ხოლმე ნომრები, რომ ნამდვილად გააგნდებიან, მაგრამ რაში შეიძლება იყოს ეს ნომერი განსხვავებული, რომ ჩვენმა კონკურსანტებმა უნდა ეცადონ, ჩადონ საკუთარი. ჩვენ ვეძებთ ადამიანებს, რომლებიც არიან ძალიან ინდივიდუალურები. უნდა ჩადოთ საკუთარი თქვენი სული ამაში, რომ ეს იყოს ძალიან ინდივიდუალური და განსხვავებული. და ის რომ აქვს ინდივიდუალურობა აკლია? ამ შემთხვევაში შესაძლებელია წაგიღოს როგორც პაროდი შოუსკენ და როგორც ვთქვა ტინა ტერნერი გახსენდებოდეს. მე არ უნდა მახსენდებოდეს ტინა ტერნერი. თქვენ უნდა ჩადოთ თქვენი სული, თორემ შენს მონაცემებზე, ტექნიკაზე, დიაპაზონზე სისულელე იქნება. გიორგიმ რო ილაპარაკოს, მე ვილაპარაკო სოფომ თუ ლელამ, შენ ეს გაქვს. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ შესაძლებელია, რომ რამე შენი ისეთი საკუთარი საავტორო ჩადო, ვიციც აი ნამდვილად იქნები ახალი და ეს იქნება ძალიან მაგარი. მე რო შენი გულშემატკივარი ვარ, შენიცი და მე ყველანაირად გულშემატკივრობ შენ. მადლობა სტეფანე, სოფო შენ რას ფიქრობ მაგდაზე? მე მგონი ძალიან ამომწორავად ითქვა ყველაფერი. ერთადერთ იმას დავამატებ, რომ სიახლე რაც იყო, ჩემთვის იყო ეს სიახლე, იმიტომ რომ აქამდე ესეთი თქვათ რიტმული რაღაც შოუს ელემენტიანი სიმღერა მაგდას არ უმღერია. აქამდე თუ აი ეს რაღაც შოუს გვინდა რომ მოვარგოთ, ნუ რა ქნას ახლა რომ პროფესიონალურად ასრულებს ყველა სიმღერას, რა გააკეთოს? ამიტომ სპეციალურად ცუდათ იმღეროს რომ მოგვეწონ. აბა რა უნდა ფული ამოცანა დაისახოს რომ ჩვენ პირი გავაყოთ, ნუ თუ ეს მაგდა. შემდეგში გამოდი ტოკებით და თანი ბზრიალე და თანი შეიმღერე. და სტეფანე არეთამება მაგდას მენტორი. ლელა გისმენთ? მე ხა ცოტა შორიდან მოვული და მინდა ჩამოვაყალიბო ჩემი სათქმელი მაგდასთან დაკავშირებით. ისიც რა არის მაგდა, ჩვენ არაერთხელ თქვით რომ ის არის პროფესიონალი მომღერალი და შესაბამისად ჩვენ მას ვერ აღვიქვამთ როგორც კონკურსანტს, მაგრამ მე პატივს ვცემ მის გადაწყვეტილებას, რადგან ესეთმა პროფესიონალმა გადაწყვიტა და ჩათვალა რომ ის არის ამ პროექტში კონკურსანტი და უტოლდება სხვა კონკურსანტებს, ჩვენ პატივი უნდა ვცეთ მის გადაწყვეტილებას. იმის გამო რომ ის არის პროფესიონალი, მე არ მინდა რომ არ ჩემი კოლეგების და არც მაყურებლის კრიტიკის ქარცეცხლში მოხვდეს მაგდა. იმიტომ რომ ნებისმიერი სიმღერა, რომელსაც
რომელ ნებისმიერი სიმღერა, რასაც გინდათ ხელი დავადოთ, ის შეასრულებს მაღალი პროფესიონალიზმით. ფაქტიურად არ არსებობს რეპერტუარში ისეთი სიმღერა, როგორი დიაპაზონიც არ უნდა იყოს, როგორი, აი როგორ გითხრათ, ყველაფერს აკეთებს ეს ადამიანი, იმიტომ რომ დაბადებული არის ამისთვის, აქვს ეს გამოცდილება, არის ძლიერი მომღერალი. და იმიტომ რომ პროფესიონალია და დგას როგორც კონკურსანტი. ამის გამო ჩვენის ხომ არ უნდა გავაკრიტიკო და მე მინდა ვთხოვოთ ჩემს მაყურებელს. შეიძლება ცოტა გამიგზელდა, მაგრამ უფრო მეტი კრიტიკა მესმის ვიდრე ზარი და ამიტომ ძალიან გთხოვთ. ნუ დაჩაგდავთ პროფესიონალს, იმიტომ რომ ვაგეს ხსენ თქვენ. მოვიდა როგორც კონკურსანტი და არის არაჩვეულებრივი მომღერალი და ძალიან დიდი მადლობა, მე დავწერე.